მოგესალმებით, მონა გარიბ ტელეკომპანია პულსის ეთერშია. მე დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა უნდა შემოგთავაზოთ ჩვენთვის ძალიან საპატივცემულო და საყვარელ სტუმართან ერთად, ჩემს მასწავლებელ ბატონ რამაზ ხეცურიასთან ერთად. ბატონ რამაზ, წარდგენა არ ჭირდება, ის ბევრჯერ იყო ჩვენი სტუმარი, თუ კი რამ რეგალია არსებობს მეცნიერებაში, ბაბაში ბატონ რამაზ აქვს, ის გახდა, ესე იგი, სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ძალიან ბევრი ექიმის აღმზრდელი და არაერთ გადაცემაში აღინიშნავს, რომ ის იყო ჩემი ცხოვრების მეხსიერებაში ყველაზე საუკეთესო ლექტორი. და ასე იყო არა ჩემთვის, არამედ სრულიად იმ ადამიანებისთვის, ვისი პედაგოგიც თქვენ ბრძანდებოდით. ბატონო რამაზ, მოგესალმებით. სტუდიაში სტუმრობისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე ყოველთვის განსაკუთრებულად დიდ პატივად მივიჩნევ იმას, რომ თქვენ სტუმრობთ ჩემთან და გვაცნობთ ძალიან საინტერესო სიახლეებს ბევრი მიმართულებით, რადგან ეს არ არის მედიცინის რომელიმე ერთი კონკრეტული სფერო. მე დღეს განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ თქვენ უშუალოდ ჩემს პროფესიაში, ანუ ასე ვთქვათ, მეანობა გინეკოლოგიაში საოცარი წიგნი შექმენით თქვენ ქალიშვილთან ერთად, რომელიც ასევე მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ და ის ცხოვრობს პარიზში და თავის, ასე ვთქვათ, სამედიცინო მოღვაწეობას იქ ის არის გინეკოლოგი. და უშუალოდ დიახ, ის ჩემი კოლეგაა, გინეკოლოგი და მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ აი ამ წიგნის შექმნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ლიტერატურას და ინფორმაციას, რომელიც ამ წიგნშია გადმოცემული, ვეძებდით სხვადასხვა ადგილას, რასაკვირველია, აქ ბევრი სიახლეებია, რაც მაშინ არ იყო და ეხლა უკვე გაზრდილია ეს ინფორმაცია და ეს საინფორმაციო ველი დღემდე სხვადასხვა ადგილასაა მოსაძიებელი, რომ შეავსო და იცოდე და ფეხდაფეხ მიყვებოდე ამ მეცნიერების სულ ახალ გახსნილ, ასე ვთქვათ, საიდუმლოებებს, რაც დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობას შეეხება და მე მიხარია, რომ ეს წიგნი არსებობს ქართულ ენაზე და ჩვენ სტუდენტებს და ჩემს კოლეგებს ექნებათ საშუალება იმისა, რომ ერთ ადგილას თავმოყრილად და აკადემიურად გაეცნონ აი ამ ინფორმაციას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეხლა რაც შეეხება თემას, ძალიან გარკვეული ოკრაზეც უნდა ვისაუბროთ. მოდი ფეხდაფეხ მივყვეთ. აი თითქმის ესე იგი ჩვენ ჩემმა მაყურებელმაც იცის, ჩვენ ხშირად გვქონია ამ თემებზე გადაცემა მომზადებული, მაგრამ დეტალურად ვთქვათ, აი ეს პროცესები დაწყებული მეიოზიდან, როდესაც უკვე ორგანიზმი ემზადება განაყოფიერებისთვის და ერთი დიდი მისტიური პროცესი, რაც ადამიანის ორგანიზმში მიდის, ეს არის უნივერსალური პროცესი მეიოზისა, როდესაც დაყოფა ხდება და მომზადება ხდება უკვე არა სომატური, არამედ გამეტების, ანუ ეს არის უჯრედები, რომლისგანაც შემდეგ უკვე წარმოიქმნება ახალი ცოცხალი ორგანიზმი და ანუ ბავშვობა იწყება სწორედ აი ამ მომენტიდან, როცა ზიგოტა შეიქმნება და დედის 23 და მამის 23 ქრომოსომისაგან ყალიბდება სრულიად უნიკალური ახალი ადამიანი. მოდი აი ვთქვათ, რა სიახლეები მოგვიმზადეთ თქვენ ამ მიმართულებით და დავიწყოთ სწორედ აი ამ განაყოფიერების პროცესში, რა გაირკვა უფრო ღრმად აი მეცნიერების თანამედროვე მიღწევებიდან და რა სიახლეს ვეუბნებით ამ მიმართულებით ექიმებს და მერე უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ გავყვეთ აი ამ 9 თვეს. ქალბატონო ვერიკო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება აი ამ წიგნს, სათაური გახლავთ ასეთი ამ წიგნის: ჩასახვიდან დაბადებამდე. დიახ. ჩასახვიდან დაბადებამდე და ორი ავტორი ყავს, ერთი მე გახლავართ და მეორე ჩემი ქალიშვილი პროფესორი, უკვე ბრძანეთ თქვენ, გინეკოლოგი. მე არა ვარ გინეკოლოგი და ამიტომ გინეკოლოგის პროფესიული საკითხები, რაც კი აქ არის მოცემული, ეს მის პროფესიულ გამოცდილებაზე იყო დაყრდნობილი, უშუალოდ მას საკმაოდ დიდი პრაქტიკა აქვს, უკვე 20 წელია პარიზში საქმიანობს, მუშაობს გინეკოლოგად და დიდი გამოცდილება დაუგლოვდა ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომელიც ორივე ძირითადია ერთის და მეორეც ერთმანეთთან არის შერწყმული, ეს გახლავთ ანტენატალური ონტოგენეზი მთლიანად განაყოფიერებიდან, ესე ჩასახვიდან მშობიარობამდე. ესე იგი, დეტალურად არის განხილული მასში ყველა ელემენტები ჩასახვასთან დაკავშირებული. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კათედრა აი ამ ანტენატალურ ონტოგენეზზე დიდი ხანია მუშაობს. მე პირადად ერთი 20 წელია თუ 20 კი არა 30 წელზე მეტია, რაც პლაცენტაზე ვმუშაობ, ჩემი ორივე დისერტაცია პლაცენტას ეხებოდა და ჩემი დოქტორანტები ორმა უკვე დაიცვა სადოქტორო დისერტაცია, ორი ახალი დოქტორანტი მივიღეთ ეხლა, რომელიც აგრძელებენ ისევე კარდიოგენეზის ანტენატალურ მდგომარეობაში კარდიოგენეზის შესწავლას. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს საკითხი ძალზედ რთული საკითხია, ანტენატალური ონტოგენეზის შესწავლა, როდესაც ადრე არ იყო მართალი ბრძანდებით თვალსაჩინოებების დანახვის ის შესაძლებლობები, რომელიც ეხლა გვაქვს. ეს მიკროსკოპები იქნება თუ სხვა საშუალებები იქნება თუ პათოლოგიური მასალის დამუშავება იქნება თუ ყველაფერი ეს. და დღეს უკვე შესაძლებელი გახდა, რომ ჩვენი გადაწყვეტილება მიგვიყვანა ბოლომდე, ყველაფერისთვის მოგვეყარა ერთად თავი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე მინდა გითხრათ, რომ აქ დაახლოებით 150-მდე უცხოელი ავტორის შრომებია განხილული ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენი პირადი გამოცდილება, ჩვენი მორფოლოგიური სტრუქტურის შესწავლის თვალსაზრისით ის ჩემი სკოლა, რომელიც ჩემი დოქტორანტები მუშაობენ, ქალბატონი თინათინის, ხეცურიანის პრაქტიკული გამოცდილებას მოვუყარეთ ერთად თავი და აქ წარმოადგინეთ ზუსტად დაწყებული ჩანასახოვანი განვითარებიდან ბოლომდე. დიახ. ქალბატონო ვერიკო, ეხლა ბევრს გონია, რომ სპერმატოზოიდი შეხვდა კვერცხ-უჯრედს და მოხდა განაყოფიერება და აი მიმარგდა საშვილო სნასლი, ასე მარტივად არ არის. გასაკვირველია. 100 განაყოფიერებული კვერცხუჯრედიდან ერთი აგრძელებს მარტო მუშაობას და ერთ ზალუთს მიაღწიოს. უფრო წინ თუ წავიწევით, ვთქვათ, კვერცხუჯრედების ძალიან დიდი რაოდენობიდან, ეს შეიძლება იყოს ყოველ ჯერზე ყოველი დღის განმავლობაში, ოვულაციას განიცდის მხოლოდ ერთი, მაქსიმუმ ორი, იშვიათ შემთხვევაში ცოტა უფრო მეტი. ამაშია საქმე, რომ ის კვერცხუჯრედები თადარიგისთვის კი არ არის თანდაყოლილი რო აქვს გოგონებს, ის სწორედ იმიტომ არის, რომ შერჩევითი პროცესი მიმდინარეობს იქ. ასეთივე არ გახლავთ სპერმატოგენეზში. იქ უფრო კიდევ რთულადაა საქმე, იმიტომ რომ იქ ნახევარი მილიონი სპერმატოზოიდი იბრძვის ერთი კვერცხუჯრედისთვის. ხო, მაგრამ იქ საოცარი რაღაცები ხდება. არ სულ სხვაგვარად არის წარმოდგენილი. საქმე რაში გახლავთ, იცით, აი სპერმატოგენეზზედაც არ ქონდა ჩვენ ისეთი წარმოდგენა, როგორიც ეხლა გვაქვს მე-20 საუკუნის ბოლოს და 21-ის დასაწყისში. მაგალითად, თუ ნახავთ თქვენ მორფოლოგიის წიგნებს, ნიდათ ანატომიის, ჰისტოლოგიის, ემბრიოლოგიის, სპერმატოგენეზზე სადაც არის ლაპარაკი, იქ ნათქვამია, რომ როდესაც სპერმატოზოიდი მწიფდებაო, ისო კლაკნილი მილაკების კედლიდან აიტკიჩება, მოშორდება, არაფერი არ აიტკიჩება, არაფერი არ შორდება. ჩვეულებრივი, როგორც ღეროვანი უჯრედი იყოფა ასიმეტრიულად, ისე იყოფა თურმე და ერთი ნახევარი რჩება, მეორე ნახევარი იქცევა სპერმატოზოიდად. ეხლა სურათებიც იქნება, ალბათ დავადებთ მერე ამ სურათებს აქ ყველაფერი წარმოდგენილი გახლავთ. იდეალურად ეს სპერმატოგენეზი ძალიან დეტალურადაა გაქვთ განხილული, ძალიან საინტერესოა. ზუსტად ისევე არის. კუმულუს ოოფორიუმის და როგორ მწიფდება თვითონ კვერცხუჯრედი. უბრალოდ ამ დროს სპერმატოგენეზს გავდიოდით და ამიტომ აი ეს ნაწილი ძალიან საინტერესოა. აქვე აღწერილი არის აი ამ მომწიფების პროცესში რას გრძნობს ქალი, გრძნობს თუ არ გრძნობს. თუ რა საკითხებია დაკავშირებული, ეს ყველაფერი მოცემული გვაქვს. ეხლა რაც შეეხება თვითონ უშუალოდ აი განაყოფიერების საკითხს, ვერიკო, თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ აქ მილიონობით სპერმატოზოიდი იბრძვის ერთი კვერცხუჯრედისთვის. კვერცხუჯრედს ანაყოფიერებს არა ის სპერმატოზოიდი, რომელიც მის გარსის დესტრუქციაში ღებულობს მონაწილეობას. რომელიცაც ამხანაგები, მეგობრები, გვერდზე ეხმარებიან, თვითონ ეწირებიან აი ამ პროცესს და ის ერთი ამორჩეული, აი ის ერთი ამორჩეული კიდე აკეთებს იმას, რაც უნდა გააკეთოს, რომ თავის შიგთავს უშვებს თვითონ შიგნით. იცით, აი აქვე მინდა ბატონო რამაზ აღვნიშნო, რომ ესე იგი მე არასოდეს არა ვარ მაღალი და უახლესი ტექნოლოგიების, ვთქვათ, მოწინააღმდეგე, მაგრამ იმისათვის, რომ ადამიანმა მიიღოს არჩევანი და სწორი გადაწყვეტილება განაყოფიერების, ვთქვათ, შვილოსნობის გადაწყვეტილების დროს, ძალიან დიდი მნიშვნელობა და ყურადღება უნდა მიაქციოს ექიმმა და მიმაჩნია, რომ ეთიკურია აი ეს ნიუანსები, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, მოუყვეს წყვილს და ჩააყენოს საქმის ყურში ბუნებრივი პროცესის დროს, როგორ ხდება გადარჩევა. ხო, აი, თქვენ ბრძანეთ, რომ მილიონობით სპერმატოზოიდი იბრძვის, ალბათ ასეულობით ეხმარება მეგობარი სპერმატოზოიდები იმ ერთს და განსაკუთრებულს, რომ მოხვდეს ასევე იმ ერთთან და განსაკუთრებულ კვერცხუჯრედთან. აი ესა რომ. ბუნებრივი გადარჩევა, რასაც თუნდაც ევოლუციის მიმდევრები და ასე ვთქვათ, ქადაგებლები მისდევენ, მათ ზუსტად იციან, რომ ზუსტად ამის პროცესია ეს, რომ ბუნებრივი გადარჩევა საუკეთესო, ვთქვათ, ემბრიონის მიღებისთვის ამ პროცესიდან იწყება. ხომ ასეა? მაქედან არ იწყება, ვერიკო, გენიცემეთ. კიდევ უფრო ადრედან. კიდევ უფრო ადრედან იწყება, როდესაც სპერმატოზოიდების მასა მოხდება ქალბატონის საშოში, საშვილოსნოს უკანა თაღი არსებობს, ასეთ თქვენთვის ცნობილია. აი უკანა თაღში არის ფოსო, სადაც დროებით შეყოვნდებიან ეს სპერმატოზოიდები. იმ ფოსოში სპეციალური ფერმენტი გამოიყოფა, რომელი ფერმენტიც ანადგურებს სული ამ სიტყვის მნიშვნელობით სუსტ სპერმატოზოიდებს. იმიტომ რომ მჟავე გარემოა და კატეგორიულად ვერ ეგუებიან ესე იგი, მხოლოდ ძლიერი სპერმატოზოიდებს უთმობენ. ესე იგი პირველი შერჩევა გარეთ მოხდა. გარეთ ხდება. ახლა ცხოველთა სამყაროში იცით როგორ არჩევს არა მდედრი მამრს და გაიქცევა და გამოეკიდება აბა ვინ შეძლებს რა. აქაც იგივე პროცესია, ოღონდ ასეა მოწესრიგებული, რომ ძლიერს უთმობენ მარტო გზას თვითონ. ხო, ბევრი კომპონენტი ძლიერს. რაფს, ჯანმრთელ. აი ეს არის ამაშია მთელი ის რა ქვია ფილოსოფია ამის. ვერიკო, ქალბატონო ვერიკო, გენიცალეთ, რაშია საქმე? ვერიკო ბატონო რამაზ, ხო თქვენი მოწაფე ვარ. მე მერიდება კიდეც. სპერმატოზოიდის მოძრაობის სიჩქარე ბევრ რამეს განსაზღვრავს. სპერმატოზოიდის მოძრაობის სიჩქარე არის 30 სანტიმეტრი ერთ საათში. ამაშია საქმე. ესე იგი სპერმატოზოიდის შოლტი ისე უნდა მოძრაობდეს, რომ 30 სანტიმეტრი გაიაროს ერთ საათში. ესე იგი, ქალის და მამაკაცის შეხვედრის შემდეგ ერთი საათის შემდეგ ის უკვე ფალოპის მილიდანაც გასული უნდა იყოს ერთი ასეთი აქტიურს უშვებს მარტო საშვილოსნოში და რომელიც პასიურია, იქვე ამთავრებენ ისინი თავის სიცოცხლეს. ზუსტად. ეხლა თუ საშოში მჟავიანობა მომატებულია, დარღვეულია, მაშინ ამ შემთხვევაში შეიძლება რომ ბევრი ჯანმრთელი სპერმატოზოიდიც და შეიძლება აბსოლუტურად ყველა შეეწიროს. ეხლა გარდა იმისა, რომ იმუნური ბარიერი, რომელიც ყელში გვხდება შემდეგ, უკვე და იმ ყელის გადალახვა კიდე ცალკე ამბავია, მერე მთელი საშვილოსნო და ფალოპის მილი უნივერსალური სტრუქტურა, რომელშიც საკმარისია მცირე ოდენი ანთება იყოს, ისიც უკვე იმხელა დაბრკოლებად იქცევა, ხო მე ამას რატო უყვები ეხლა ბატონო თქვენთან, მე ყოველთვის ხაზს უსვამ, რომ თითოეული განაყოფიერებული კვერცხუჩრედი, რომელიც საბოლოო ჯამში ეს არის ღმერთის საჩუქარი ნამდვილად, იმიტომ რომ იმდენი ნიუანსი უნდა დაემთხვეს ერთმანეთს, რომ ერთი ორსულობა შედგეს და ჩვენ ასე ხელაღებით, ესე უპასუხისმგებლოდ ვექცევით უკვე აი ამ ნაჩუქარ შვილს, რომელიც უკვე საშვილოსნოშია და იძახიან როდიდან იწყება. შვილია ის შენი უნიკალური, ინდივიდუალური, განსაკუთრებული და შესაძლებელია მსოფლიო ფენომენიც. ამიტომ გვიწერია აქ მე და ჩემ ქალიშვილს, რომ მომავალი დედა სამზადისს საჭიროებს და ის წინასწარ უნდა მოემზადოს დედობისათვის. აქ ჩამოთვლილია როგორ უნდა მოემზადოს. ძალიან საინტერესო ჰიგიენა როგორ უნდა დაიცვას, კვება როგორ უნდა ქონდეს. ღრმა ბავშვობიდან. ხო, რო ემზადებოდეს. არა მარტო აი ამ პერიოდში თითოეული ადამიანი, მამაკაციც და ქალიც, როგორ უნდა უფრთხილდებოდეს თავის რეპროდუქციულ სისტემას, რომ მან თავისი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია დატოვოს შთამომავლობა და არ შეწყდეს სიცოცხლე, იმაში მიიღოს ამისთვის ვიბადებით ჩვენ. ეს არის უმნიშვნელოვანესი და უნდა გააკეთოს. ჩვენი ძირითადი დანიშნულება ეს რა გაგრძელება, დიახ. ეხლა რაც შეეხება განაყოფიერების შემდგომ, აი ჩასახვად დაიწყო, მოხდა გაყოფა, ორად გაიყო და კვერცხმა დაიწყო სვლა საშვილოსნოსკენ. დიახ. აი იქ კედელში მიმდინარეობს კიდე ურთულესი პროცესები საშვილოსნოს ლორწოვანი გარსის მომზადების, მანამდეც მომზადებული იყო შესახვედრად, მაგრამ აი განაყოფიერების შემდეგ უკვე სპეციალურად მიმდინარეობს პროცესები, რომ დახვდეს ის განაყოფიერებულ კვერცხუჯრედს და მთლიანად ლორწოვან გარსში ჩაიძიროს მთლიანად. ზოგიერთ სახელმძღვანელოში წერია, რომ მიემაგროს ლორწოვან, არ ემაგრება. ეს გაფუებული მომზადოებები მთლიანად ჩაიძირება და აი იქედან მერე რო დაიწყებს განვითარებას და გაიზრდება, ბუშტი რო შეიქმნება, მერე გამოდის და იქმნება სანაყოფე ბუშტი და პლაცენტაც ამიტომ ყალიბდება. სხვათა შორის პლაცენტას ოვალ ფორმა მიტო აქვს, რომ აი ეს პროცესი ასე მიმდინარეობს. დიახ. ეს კიდე გახლავთ. არ ვიცი, ურთულესი პროცესი მიმდინარეობს. ამავდროულად აქვე ის ხარიხები, რომელზეც აი ეს ჩამფვლის დროს ემაგრება აი ეს განაყოფიერებული კვარცხლბეკი, რომელიც სულ რამდენიმე საათია საშვილოსნო ზღვრში. ამიტომ ვიტყვი, რამდენი კომპონენტი გადმოსვლის სიჩქარეც, როდესაც უკვე ზიგოტა იწყებს მოძრაობას ფალოპის მილში და ეს უნაზესი, უნატიფესი ფოჩები, რომელიც მცირეოდენი ანთების დრო შეიძლება აღარ მოძრაობდეს აი ამ ძალით და ვერც გადმოიყვანოს, და დროსაც ყალიბდება ხოლმე საშვილოსნოს გარე ორსულობა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო გართულებაა. მაგრამ ის განაყოფიერებული კვერც უჯრედ და გროვა, რომელიც დაყოფას იწყებს უკვე და ზიგოტა გარედან აპკიდან გამოყოფს სპეციალურ ნივთიერებას, რომელიც არღვევს დედის სისხლძარღვთა კაპილარების სანათურის მთლიანობას. რომ ჩამოყალიბდეს ის მორევი, რომელ მორევშიდაც შემდეგ უნდა იცურაოს მან და წარმოქმნას ჩვეულებრივად ის ორგანო, რომელიც არის ნაყოფისათვის პერიფერიული გულიც, პერიფერიული ენდოკრინული სისტემა, სასუნთქი სისტემა და შლაკები, რაც კი დარჩება ნივთიერებათა ცვლიდან, იმის დაშლის ადგილი. ყველაზე ძლიერი ენდოკრინული ორგანო და ეს არის პლაცენტა. დიახ. ეს არის, ანუ სხვათა შორის ბერძნულად ნიშნავს ნამცხვარს და ძალიან წააგავს ნამცხვარს, რო შეხედავთ ესეთი. სხვათა შორის ჯარმთელი პლაცენტა ულამაზესია, როდესაც სხვათა შორის თუ თუ ყველგან აღწერილია, რომ ერთი პერიოდი ამტკიცებდნენ ზოგიერთი მეცნიერი, რომ ადამიანიც მაგას აკეთებდა ბატონო, ისე როგორც დანარჩენი ცხოველები, ცხოველი თავის პლაცენტას ჭამს. მიტო ჭამს ის თავის პლაცენტას, რომ იმან ძალიან შეიძლება არ იცის რა გორმონებია შიგნით, მაგრამ აი ამ გორმონების ულუფის მიღება უნდა, იმიტომ რომ ამან ხო საშინელი სტრესი გადაიტანა თვითონ. ან და თვითონ აი ზუსტად ამ პლაცენტის და ნაყოფის ნერვული სისტემის საშუალებით ხორციელდება მზადება თვითონ ნაყოფისა. აი მივალთ ჩვენ იქამდე ორსულობის აქტის განხორციელებისათვის, ვერიკო. დიახ. მარტო ის რად ღირს, რომ ზუსტად 24 საათით ადრე ნაყოფის ყველა კუნთი დუნდება. დიახ. ყველა კუნთი აბსოლუტურად დუნდება და შეკუმშვა არ ახასიათებს ნაყოფის კუნთებს. დიახ. რატო დუნდება? მიტო დუნდება, რომ ვიწრო არხში გამოიაროს ისე დაბრკოლების გარეშე. ყველაზე მოკლე, მაგრამ ყველაზე რთული გზა ცხოვრების თავის ცხოვრების მანძილზე. ესე ვეძახი ხოლმე იმ ბოლო გასავალს, როცა უნდა გაიაროს და როცა აი ამ დაბრკოლებას გადალახავს, ის უკვე სხვა ტიპის პიროვნებად ყალიბდება. ამასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს, როდესაც დედა თავისი ტკივილების არ შეგრძნების გამო ირჩევს საკეისრო კვეთას, აქ უკვე სოციალურ პრობლემას უჩენს თავის შვილს, რომელსაც შემდგომში დაბრკოლებების გადალახვა რა თქმა უნდა, იმუნური სისტემის განვითარებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად ბევრი მიმართულებით. კი ბატონო, მაგაზე თუ ვნებავთ არ გვაქვს მოცემულობა ეს მონაცემები და ვისაუბროთ. ეს ბოლოსკენ. მოდი ახლა ოვოგენეზზე ვისაუბროთ, ესე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. კი ბატონო. ორი სიტყვით და შემდეგ უკვე გადავიდეთ პლაცენტა და მისი ფუნქციები, აი რა როლს ასრულებს და რა უცნაური ორგანოა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ვთქვათ, ახლა საოცარი რა გახლავთ იცით ვერიკო, რომ ისეა მოწყობილი ყველაფერი ადამიანის ორგანიზმში, ისე რაციონალურად ყველაფერი სეროზული გარსი საკვერცხებს მთლიანად არ ფარავს, ნახევარს ფარავს მისას. რატო ფარავს ნახევარს? ახლა მეორე ნახევარს დაფარვა არ უნდოდა? მაგრამ ის არის გათვალისწინებული, რომ მეორე ნახევარი პერიტონეუმის ღრუშია. დიახ. ესე იგი რა? მაშინ აი მე როდესაც სტუდენტებს ამას ვუხსნი, ყოველთვის აი ასე თვალებით და მეკითხებენ, კი მაგრამ ქალს რა ღია აქვს პერიტონეუმის ღრუ? პირობითად ღია აქვს, რო ვეუბნები და მართლაც პირობითად ღიაა, იმიტომ რომ მას ძალუც რომ გარედან ჰაერის გატარება შეუძლია პერიტონეუმის. აი აქვე ბატონო, მინდა ვთქვა, რომ მე ყოველთვის ვეუბნები მშობლებს, როდესაც კონსულტაციას ვატარებ, აი ვთქვათ, უკვე ლოგინობის ხანაში ქალთან, რომ ახალშობილი გოგონა მშობლებმა თავის თეთრეულში არ უნდა გადაიყვანონ და დააზინონ. იმიტომ რომ განსხვავებით მამაკაცის ორგანიზმისაგან, ქალის ორგანიზმი არის ღია და შეიძლება ღრმა ბავშვობიდან, ახალშობილობიდან მან მიიღოს ინფექცია, რომელიც სხვათა შორის არსებობს. ეს მაინც ხვდება ხოლმე, იცით, აი საოცრებაა, მაგრამ აქ აღწერილი გვაქვს ჩვენ შემთხვევა 1982 წელს. დიახ. ინგლისის ერთ-ერთ სამშობიარო სახლში მიიყვანეს 9 თვის ფეხმძიმე ქალი, ჭინტვები აქვს დაწყებული და ნახე საშვილოსნო არის ცარიელი. შიგნით არ იყო არც ნაყოფი, არც მისი ბუშტი. მუცლის მიერი ორსულობა იყო? მუცლის მიერი მორსულობა, პლაცენტა მიმაგრებული იყო განივი კოლინჯის ჯორჯანზე. იქ შექმნილი იყო ყველა პირობა თვითონ ნაყოფისთვის, მიყვანილი იქნა ბოლომდე, ამოიყვანეს. თვითონ ეს გოგონა, ეხლა მიუმატეთ, ბებია არის ალბათ უკვე ის გოგონა. აი ეს მოხდა ზუსტად იმიტომ, რომ ნახევრად არის სეროზული გარსით დაფარული და აი ეს ფოჩები, რომელიც მას მუდმივად ეხვევა, რომ იქედან წამოიღოს ეს კვერცხი უკვე ოოფორონი, აი ის არ მოხდა და განაყოფიერება მოხდა იქვე და წავიდა მუცლის ღრუში. ანუ ბევრად უფრო უხიფათოა მუცლის ღრუში, ვიდრე ფალოპის მილში, იმიტომ რომ ეს ყდება და ძალიან სისხლმდენი და ესეთი ორგანოა და ეს უკვე მე ხო ეს უკვე ძალიან სახიფათო გართულება ერთ-ერთი ვთქვათ აი ორსულობის. რა თქმა უნდა, დიახ. ეხლა რაც შეეხება თვითონ აი როცა ბლასტოცისტა იქმნება, აი ბლასტოცისტა აი ჩვენ წარმოგვიდგენია დაყოფილი უჯრედების დიდი რაოდენობა, მაგრამ აქაც გვიწერია ჩვენ, რომ ეს შეიძლება წარმოვიდგინოთ ერთ რაღაც პარკში ჩაყრილი სხვადასხვა უჯრედები. თუ პარკის მთლიანობა დაირღვა, ყველა უჯრედი დამოუკიდებლად შეიძლება გააგრძელოს მან და მოქცეს ტყუპები. ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ განაყოფიერებულია და დაწყებული აქვს მას ზიგოტას აი ეს მოძრაობები. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, აი ეს დამოუკიდებელი განვითარების უნარო არის მე ვიდრე ჯერ კიდევ არის 6+1 7 უჯრედი. აი ამ დროს შეიძლება რომ ჩატარდეს გენმოდიფიცირების აი ეს ჩარევის საშუალება, რომ მართალი ბრძანდებით, მეცნიერთა ერთი ნაწილი ამბობს, რომ გააჩნია რომელ დონეზე მოხდება ეს 8 უჯრედია, 9 უჯრედია, 7-ია თუ რა. 7 არასდროს არ არის სულ მიდის წვილ-წვილად ხდება დაყოფა, წვილ-წვილად იქნება აუცილებლად და კი, უჯრედთა გარკვეული რაოდენობა, იმიტომ რომ მერე უკვე შეუძლებელია, იმდენად ბევრია გეომეტრიული პროგრესიით ბრალდება და ამიტომ დიახ. რა თქმა უნდა და უკვე ქსოვილების წარმოქმნას აქვს ადგილი. ჩვენ დეტალებში გვაქვს აქ განხილული ზუსტად კვირების მიხედვით. აი რა ხდება პირველ კვირაზე, მეორე კვირაზე, მეოთხე კვირაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ოთხი კვირის თავზე უკვე გულის ფეთქვის იწყებს უკვე მართალია ჩვენ ელექტრონულ განიერ ვერ ვაფიქსირებთ, მაგრამ იწყებს ფეთქვა. და ყველაზე მნიშვნელოვანია, მაგრამ იწყებს ის თავის მუშაობას. იმიტომ ეს კუნთი უკვე ამასთან ერთად მარტო გული კი არ იწყებს ფეთქვას, ნერვული ლულაა ჩამოყალიბებული უკვე კი, რომ სამშრიანი, ძალიან მნიშვნელოვანია. ის ცალკე ეს ნერვული უშუალოდ ნერვული ლულა, რომლიდანაც უკვე 250,000 უჯრედი ერთ წამში. დიახ. აი ასე ვითარდება ნერვული ქსოვილი, როცა ლულის სტადიაში არის ისა. დიახ. ეს გახლავთ სულ მესამედან მეხუთე კვირის ჩათვლით. ესე განაყოფიერების მესამედან მეხუთე უნივერსალური ინფორმაციაა. ჯერ ემბრიონი არ არის, ემბრიონი ნაყოფი უკვე მეცხრე კვირიდან არის. ეს ახალი ემბრიონია უკვე მერვე კვირამდე და მერე მეცხრედან ჩვეულებრივი ნაყოფია, ხო? ამის გარდა ნახეთ, იგივე აი მე რატ ამაზე ძალიან გვაქვს გამახვილებული ყურადღება, თითქმის მთელი თავია დატბორილი მესამე მერვე კვირას, სამი და რვა კვირამდე. ეს არის განსაკუთრებული პერიოდი, როდესაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არავითარი ტოქსიური ნივთიერების მიღება. არ შეიძლება ნერვიულობა, არ შეიძლება სტრესი, არ შეიძლება ალკოგოლი. ჩამოთვლილია რას ატარებს ზუსტად ახლად წარმოქმნილი პლაცენტა მე-12 კვირიდან არის მარტო, როცა ეს ჩამოყალიბებულია უკვე, მაგრამ ერთგვარი ბარიერიც არის ამ დროს, დიახ. პლაცენტარული ბარიერი შექმნილია, იმიტომ რომ სინციტიოტროფობლასტი და ციტოტროფობლასტი უკვე არის. რომელიც მარტო დედიდან ატარებს ნაყოფისკენ ალკოგოლს, ატარებს ნიკოტინს, ატარებს ტოქსიურ ნივთიერებებს, ნებისმიერი შხამები, რომელიც არ უნდა, ციანიდებს ატარებს და ყველა მომწავლავი ნივთიერება გაივლის. ანტიბიოტიკებს ატარებს, ზოგიერთს, ყველას არა, პენიცილინსაც ატარებს და სტრეპტოციდსაც. ყველას არა. ეს ერთი მიმართულებით. რომ გაატარა იქედან აქეთ აღარ ატარებს და მისი კუმულაცია ხდება. დიახ. ეხლა წარმოიდგინეთ პერიოდი მესამედან მერვე კვირა. ჩვენ არ მოვითხოვთ, რომ აუცილებლად, როდესაც პირველი კონტაქტი აქვს ექიმთან, როგორ უნდა ჩატარდეს პირველი გამოკვლევა. რაზე უნდა გაამახვილოს ექიმმა ყურადღება, რა უნდა აჩვენოს დედას, რომ დაუშვათ დედა შეიძლება ვერ გრძნობს, მაგრამ ნიშნები მას უკვე აქვს იმისი, რომელიც უნდა ხასიათი შეეცვალა, დაუშვათ გულძმარვა აქვს ხშირად, რაც მოსწონდა ის აღარ მოწონს, ან და რაც არ მოწონდა, ხო, რაც არ მოწონდა ის მოწონს. ცოტა ტემპერატურაც მომატებული აქვს აი ამ პერიოდში და ეს არის ზუსტად ის პერიოდი, რომელსაც ყველაზე უფრო მეტად გაფრთხილება უნდა. რომ არ გაფრთხილდეთ რა? წნევა გიპოტონიისკენ იწევს ქვემოთ და ძალიან ბევრი ნიშნები ჩნდება, რომელთაც ამიტომ ამბობენ ხოლმე, რომ დედა ყველაზე ადრე გებულობს, ვიდრე რომელიმე ინსტრუმენტული დაკვირვებით გამოჩნდება, დედა უკვე გრძნობს, რომ რაღაც ორგანიზმში იცვლება და ამბავი იწყება. რაც მნიშვნელოვანია. სანამ უშუალოდ შეიგრძნობდეს მას. დიახ. ეს უკვე პირველი ტრიმესტრის ბოლოს, როდესაც და თვითონ ორგანოგენეზი როდესაც მიდის, ყველაზე უფრო ბოლოს სქესის გამოცნობა შეიძლება. კი, რასაკვირველია. ეს უკვე მე-12 კვირაზე. 14-17-ზე უფრო ყველაზე კარგად ჩანს ხოლმე მე-12-ზე ჯერ კიდე ჭირს მაგის ზუსტად ასე ვთქვათ, გამოვლენა. სხვათა შორის რაშია საქმე, იცით? მაგრამ ეხლა სიტყვა მოიტანა და მიტო მინდა მე გითხრათ. დღეს ჩვენ აკადემიაში სპეციალურად სხდომა გვქონდა დემოგრაფიულ მაჩვენებლებს ვიხილავდით ჩვენი ქვეყნისას. ბატონ აკადემიკოს ვაჟა ლორთქიფანიძეს ჰქონდა ამ მოხსენება ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენთან ისეთი დემოგრაფიული კრიზისია ეხლა, რომ 5000 არის დღევანდელი მონაცემებით, 5000-ით ნაკლები იბადება, ვიდრე გარდაცვლილების რაოდენობაა. სასწრაფოდ სჭირდება რაღაც ღონისძიებების მიღება და აი ამიტომ ამ პერიოდისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს თითოეულ ორსულობას, თითოეული ორსულობის მსვლელობას, თვითონ მონიტორინგს, თვითონ ორსულობას, სწორ აკადემიურ მონიტორინგს და ინფორმირებულ ჩართულობას დედის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საკმარისია ამ პერიოდში, აი ნერვული ლულა როდესაც ყალიბდება, ხო ვთქვით არა, ეს არის მესამე, მერვე კვირა. აი ამ მესამედან მერვე კვირამდე მარტო გიპოქსიამ შეიძლება დაუნის დაავადება გამოიწვიოს. ან და მესამედან მერვე კვირამდე მხოლოდ ისეთი ჟანგბადის ნაკლებობა, რომელსაც დედა ვერ შეიგრძნობს, არ დადის, არ სუფთა ჰაერზე არ სეირნობს, არ ფიქრობს იმას, რომ შესაძლებელია ორსულად იყოს, არ იცის მან ორსულად რო არის. მთელი რიგი პათოლოგიები ნერვული სისტემისა შეიძლება გამოიწვიოს, იმიტომ რომ გითხარით, მაშინ ლულა ყალიბდება და ქერქი იწყებს განვითარებას და უჯრედების რაოდენობა გითხარით, არა? როგორ არ უნდა ნიკოტინის მიღება, ნიკოტინის მიღება, მერე რა არა უშავს კი არა. აი ეს უყურადღებობა ბავშვებში როდესაც არის, ბავშვი იბადება, ჩვეულებრივ ახალშობილი იზრდება, სულ ყველაფერი ყურადღება, უყურადღებობა, არ შეუძლია გაამახვილოს ყურადღებაზე რაიმე. ეს ყველაფერი იქედან იწყება. ბატონო რამაზ, ძალიან დიდი კვლევები არსებობს ამის, აი მე ამერიკის დაავადებების კონტროლის ცენტრის მონაცემები მაქვს, რომ თუ დედა თვითონ უშუალოდ ეწევა, ვთქვათ, რომელიმე, ვთქვათ, აი მარიხუანას, ან მწეველი მეუღლესთან ერთად იმყოფება, ბავშვის ჰიპოკამპის განვითარება არ ხდება, რომელიც პასუხისმგებელია ზუსტად მეხსიერებაზე, ქცევის თანმიმდევრულობაზე, საერთოდ ადამიანურ ღირსებაზე, რაც უნდა ჩამოვუყალიბდეს ადამიანს, ეს არაფერი არ გააჩნია. და ამაზე არავინ არ ელაპარაკება ამ ჩვენ ახალგაზრდებს, არავინ არ აფრთხილებს ამაზე და სულ ვიძახი, რომ აი, ვთქვათ, ჩვენ იგივე სამედიცინო ინსტიტუტში ალბათ ეს სახელმძღვანელო გახდება გამოყენებადი და ჩვენი კოლეგები ამას გაიგებენ, მაგრამ ეს ინფორმაცია შესაძლებელია ესეთი დეტალურად პროფესიონალურ დონეზე არა, მაგრამ ის რაზეც ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ პოპულარულ ენაზე, ყველა ინსტიტუტის პირველ მეორე კურსელს უნდა მიეწოდებოდეს. არ შეიძლება ახალგაზრდებმა ეს ინფორმაცია არ იცოდნენ. დიახ, ქალბატონო ვერიკო, აქ მერეც ჩვენ ვცდილობდით რას იცით? აი, რომ აქ მოგვეცა ისეთი ინფორმაცია, რომელიც აიძულებს მკითხველს, რომ სიღრმეები უფრო მეტად ნახოს ეს სიღრმეები სხვა ლიტერატურაში, რომელსაც ან კომპიუტერში, ან სხვა ლიტერატურაში, რომ გააღრმავოს თავისი ცოდნა აი ამ მიმართულებით. რასაკვირველია, ანუ უშუალოდ გინეკოლოგმა მეტი უნდა იცოდეს ეხლა კიდევ უფრო მეტი, დიახ. ზოგს გონია, რომ აი კვება. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, კვებას, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს ეხლა ქართველები თქვენ გახსოვთ არა, ეს შენ რასაც მირთვევ, ეს კიდე იმას სჭირდება და აბა იმას რო ჭირდება და მიიღე ამდენი ცხიმი, ამდენი ეს, ამდენი ის, მიდის მერე უკვე კატეგორიულად არა, იმიტომ რომ მაღალი წონა ქმნის მთელ რიგ რისკებს ორსულობის და შემდეგ უკვე მშობიარობის პერიოდში. ეს ძალიან აქ გვიწერია ჩვენ რომ ორსულმა ქალმა უნდა იკვებოს, კი, გარკვეული დროებით სპეციალური ეს არის პირამიდა ამისთვის, პირამიდა, მაგრამ არასდროს თავი მაძღრად მაპატიეთ ამ სიტყვისთვის არ უნდა იგრძნოს. ესე იგი, არა მარტო ორსულმაც. არა მარტო ორსულმა განსაკუთრებით. დიახ, განსაკუთრებით. ორსულმა განსაკუთრებით, იმიტომ რომ მართლაც საოცარი პროცესები მიმდინარეობს აქ ორგანიზმში, რომელსაც მოვლა სჭირდება და ამ მოვლისთვის გვაქვს ეს წიგნი გაკეთებული. მოდი ახლა ველაპარაკოთ პლაცენტაზე. კი ბატონო. აი, როგორ ყალიბდება პლაცენტა? თქვენ უკვე მნიშვნელოვანი მომენტები აღნიშნეთ, რომ ცალმხრივად ატარებს, ესე იგი ის და აი რა ორგანოა ეს, რა ენდოკრინული ორგანოა, ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი და უნიკალური და აი როგორ რა როლი უჭირავს მარს ორსულობის აი ამ სწორედ დიახ, მოდით ასე ვთქვათ, თქვენ ნახავთ ლიტერატურას, სადაც წერია, რომ პლაცენტა დედისა და ნაყოფ შორის მდგარი დგას როგორც კედელი, ბარიერული, ბარიერული ორგანოა. დიახ. სინამდვილეში პლაცენტა დედას არ ეკუთვნის, კი ზოგიერთი მეცნიერები წერენ. ზოგიერთი წერს იმასაც, რომ პლაცენტა არც ნაყოფს არ ეკუთვნის. სინამდვილეში პლაცენტა გახლავთ ნაყოფის პერიფერიული ორგანო, რომელიც პერიფერიაზე აქვს მას გამოტანილი. სხვათა შორის თუ და უნიკალური რომ მამის გენეტიკური მასალის. თუ კარგად დაუკვირდებით სიცოცხლის სახეობას პერიფერიაზე გამოაქვს ასეთი მნიშვნელოვანი ორგანო, თუ კარგად დავაკვირდებით, მცენარეებშიდაც იგივე ხდება და ცხოველებშიდაც ერთნაირად მიმდინარეობს. რა შუაში ახლა იტყვიან, რა შუაშია მცენარე და რა შუაშია ცხოველი. მცენარის თესლიდან, როდესაც აღმოცენდება ღერო და როდესაც მიდის მერე მისი განვითარება, ზუსტად ისეთი პროცესი მიმდინარეობს პლაცენტიდან წამოზრდა, ჯერ ჭიპლარი წამოიზრდება, შემდეგ ის ღერო გაკეთდება, რომელზედაც ყვავილი უნდა განთავსდეს შემოდ, ან და მცენარე წარმოიშვას. ესე იგი, სიცოცხლის შექმნის საკითხი ერთნაირად აქვს. ერთი პრინციპია. ერთნაირად აქვს. ერთი პრინციპითაა ზუსტად. ერთი პრინციპით აუცილებლად. ეხლა ეს ორგანო, რომელიც ამბობენ, რომ ეს არის პერიფერიული გული, ვამბობთ ჩვენ. ყველაზე დიდი ენდოკრინული ჯირკვალი, მართლაც ასეა. ესე იგი, მას შეუძლია სხვადასხვა სახის გორმონების წარმოქმნა, ვიცით ეხლა, ნუ ჩავმატლევინებთ ყველა გორმონებს აქ. ეს გახლავთ. ეს არის ჰორმონები, რომლებსაც უჭირავს ორსულობა, ასე ვთქვათ. უჭირავს ორსულობა და მთელ მსვლელობას არეგულირებენ თვითონ ამისას. ეს არის დამცავი ორგანო, რომელიც იცავს უშუალოდ ნაყოფს ყველაფერი გარეგანი გაღიზიანებისაგან და ეს არის ორგანო, რომელიც ქმნის ბარიერს, რომელსაც ჰემატოპლაცენტარული ბარიერი ქვია. ჰემატოპლაცენტარული ბარიერი იმას ნიშნავს, რომ ეს ბარიერი შერჩევითად ატარებს იმას, რაც გასატარებელია და არ ატარებს იმას, რაც არ არის გასატარებელი. რაოდენ საინტერესოა, რომ ის ორი შრე, სინციტიო და ციტოტროფობლასტი, ეს მორფოლოგებმა კარგად ვიცით ჩვენ და ამიტომ კლინიცისტები შეიძლება ასე ღრმად არ იყოს, ისე არიან ერთმანეთის მიმართ, რომ ერთი მიმართულებით ატარებენ მარტო გარკვეულ დროზე. ეხლა ციტოტროფობლასტის აქტივობა იცვლება თვითონ ნაყოფის ზრდასთან ერთად და უკვე მესამე ტრიმესტრში სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ პლაცენტა არის ახალგაზრდაც, პლაცენტა არის ზრდასრულიც და მოხუცი პლაცენტა ვეძახით ჩვენ, მაგრამ ეს მოხუცობის საკითხი ძალიან სხვანაირად არის პლაცენტაში. მესამე ტრიმესტრში უკვე სუსტდება ეს ბარიერი, შეგნებულად სუსტდება, იმიტომ რომ მან გაატაროს, ნაყოფი ემზადება უკვე ამზადებს დედის ანტისხეულები, მანამდე ანტისხეულს არ ატარებს. მანამდე არც ერთ ანტისხეულს არ ატარებს. და გაატაროს დედის ანტისხეულები, რომ იმუნურმა სისტემამ ნახეთ, თანდაყოლილი იმუნიტეტით დაიბადოს. ყველაზე ბოლოს აი იმ ჩამოყალიბებ თავიდან ჩამოყალიბებაში მეექვსე მერვე კვირაა იმუნური სისტემა და სქესობრივი ორგანოები მაშინ იწყებენ ჩამოყალიბებას. მერვე კვირაზე ყველაფერი, ყველა სისტემა უკვე თავისი ადგილი აქვს მიჩნეული. არა მარტო მიჩნეული, არამედ სივრცობრივად არიან განლაგებული იქ, სადაც უნდა იყვნენ. ეს ყველა საოცარი რამ ხდება. შემდეგ პლაცენტა არეგულირებს თვითონ ნაყოფის. ეხლა ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ვსწავლობდით ჭიპლარს და თვითონ ჭიპლარში არის ორი არტერია და ერთი ვენა. ნუ ნაყოფის სისხლის მიმოქცევის თავისებურებებიდან გამომდინარე, ვენაში არის არტერიული სისხლი, რომელიც მოდის პლაცენტიდან და არტერიებში არის ვენური სისხლი, რომელიც ნაყოფიდან მიდის პლაცენტისაკენ. დიახ. ეხლა ეს ყველა ექიმმა იცის კარგად, მაგრამ ერთი რამ მინდა ჩვენ აღვწერეთ სხვათა შორის პირველად. ეს არტერიები და ვენები ისეა ერთმანეთზე შემოხვეული, რომ ქმნიან კორძებს. საოცარი გახლავთ ერთი გარემოება. კორძებს კი ქმნიან, მაგრამ არტერია ვენას არასდროს არ ახშობს. ესე იგი შიგნით მომავალ არტერიულ სისხლს არ ახშობს. არ ახშობს, რატო არ ახშობს? ისეთი აღნაგობა აქვს მას, რომ ცალი მხარით ფიქსირებული არის გარსზე და მეორე მხარე თავისუფლად მოძრაობს. ესე იგი, ცურავს ერთმანეთში. რა არის საოცრება ეხლა ესეც როგორ რეებია გათვალისწინებული. რას აკეთებს ეს კორძი, რას აკეთებს? დიახ. კორძი თურმე აკეთებს, სხვათა შორის გერმანელებმა გვაღიარეს, რომ ჩვენ გვითქვია ეს პირველად. რაც უფრო მეტი კორძებია, სისხლის მიმოქცევა პლაცენტისა და ნაყოფის უკეთესია. დიახ. უკეთესია, იმიტომ რომ თურმე ეს კორძები არეგულირებენ ნაყოფის მოთხოვნის შესაბამისად მიწოდებას სისხლისას. ამავდროულად აქვე უნდა ვთქვათ ბატონო რამაზ, რომ როდესაც ვთქვათ იძახიან, რომ აი აუცილებლად ჰემოგლობინი უნდა იყოს მაღალი, მაშინ როდესაც პლაცენტარული ხაუები ყალიბდება, არ არის სწორი. იმიტომ რომ უნდა იყოს ის შეიძლება ნორმის მინიმუმიც გახდეს ამ პერიოდში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დიდი რაოდენობით ხავები ვითარდება და აი მაშინ როცა უკვე ფიზიოლოგიური განზავება ხდება და დეფიციტი და ანემია მოდის უკვე 28 კვირაზე, ეს ბევრი ხაუ უზრუნველყოფს საჭირო რაოდენობით სისხლის შეწოვას. ამიტომ ბევრი რამაა გასათვალისწინებელი და ამ ექიმმა უნდა იცოდეს ზედმიწევნით ზუსტად ეს ყველაფერი. საერთოდ კი მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ყველაფერი რაც კარგი კეთდება, ნაწილობრივ გიპოქსიის დროს ხდება ეს ყველაფერი. და ნაყოფს მიტო ჭირდება მომზადება, რომ დაბადების შემდეგ ჰაერის გარემოში რო გადმოდის და ჟანგბადის უფრო მეტ რაოდენობას ღებულობს, აი ეს გიპერჟანგბადის მომარაგების შემთხვევაში, რომ ადაპტაცია ქონდეს ამასთან გაკეთებული, რომ წინასწარ იყოს შეგუებული ამ მდგომარეობას, რომ მან მოჭარბებული რაოდენობით მიიღოს ეს ჟანგბადი. ეხლა ალბათ სამშობიარო სახლებში თქვენ არ გინახავთ, რომ ახალშობილს პირდაპირ ჟანგბადს ასუნთქებდნენ. შესაძლებელია თუ გინდა რომ მისი სტიმულირება გააკეთო, ფუნქციონირება, რომ პირველად წამოიყვიროს ან დაიწყოს სუნთქვა, შეიძლება ნიღაბი დაადო, მაგრამ ჟანგბადი კი არა, ჰაერი, რომ ჩვეულებრივად მოხდეს მისი შესუნთქვა. ხო, სუფთა ჟანგბადის მიცემა საერთოდ არ შეიძლება. ეს კრიტიკულ შემთხვევაში ხდება თუ ეხლა ეს პლაცენტა არეგულირებს როგორ? როგორც კი ნაყოფს დაეწყება ტახიკარდია, ესე იგი ჟანგბადი რო უნდა მეტი რაოდენობით, თურმე ეს შემოხვეული არტერიები ვენაში აღძრავენ საწინააღმდეგო ძლიერ ტალღას და უფრო მეტი არტერიული სისხლი მიდის ნაყოფისაკენ. ესე იგი არ რეგულირდება ამის საშუალებით. ესე იგი პერიფერიული გული ყოფილა. აი ზუსტად იმიტომაა პერიფერიული რეგულატორი ამისა. საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, აი ძალიან საინტერესოა ამბავი. საერთოდ მთელი ეს 9 თვის განმავლობაში, ამ პერიოდს ვეძახი ხომ დაბადებამდელი ბავშვობის ეს პერიოდი არის უნივერსალური პერიოდი და კიდევ უფრო მუდმივ ალბათ ღრმა შესწავლა საჭიროებს და რაც ყველაზე მთავარია, ხო, რამდენი რამეა კიდე შესაძლებელი. მთავარია რომ ექიმმა რაც შესწავლილია ის ზედმიწევნით კარგად იცოდეს და აქ გამოუსწორებელი შესწავლა არ დაუშვას. წეღან ჩვენ ვთქვით, რომ მარტო ნერვული უჯრედის გამრავლების რიცხვი ვთქვი, რომ 250,000 ერთ წამში, ხო? ასევე მრავლდება ინტენსიურად ყველა დანარჩენი უჯრედები. მერე ასე რო გამრავლდეს, ტონა ნახევარი უნდა იყოს, რო დაიბადოს, არა? მაშინვე იწყება მისი მეორე სიკვდილი, იქვეა აპოპტოზი, რასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, დიახ. რაოდენ მნიშვნელოვანი გახლავთ მარტო ერთი, აი აპოპტოზის უბრალო მაგალითი და ყველაზე სიცოცხლისა და სიკვდილის თანაცხოვრება განაპირობებს ადამიანის ორგანიზმის სიცოცხლეს საბოლოო ჯამში. აქ აღწერილი გვაქვს ჩვენ როგორ წარმოიშვება კიდურები და როდესაც კიდური ამოიზრდება თვითონ ტორსიდან ამოიზრდება, მას კოვზისებური ფორმა აქვს, თითები არ არის გამოხატული და თითები გამოიხატება მხოლოდ იმიტომ, რომ აპოპტოზი ხდება უჯრედებისა მათ შორის და კანის უჯრედები იკავებს მის ადგილს. ესე იგი, ამიტომაც არის ხოლმე თუ ეს პროცესი დაირღვა, იმიტომ მერე უკვე იბადება ხანდახან, დიახ. ქმნის ამას. დიახ. ხო, ყველა ავტორი წერს იმას, რომ ხუთი თითი არც ერთ არ გვაქვს, თავიდან ექვსია თითი, მაგრამ ის ერთი თითი ქრება აპოპტოზის გამო ქრება. რატო ჩნდება გენეტიკურად გვაქვს ასეთი მონაცემები, რომ ასე უნდა გაჩნდეს და მაშინვე უნდა გაქრეს, ასე აწყობილი ყველაფერი ქალბატონო ვერიკო და აი ეს საკითხები მოცემული გვაქვს აი აქ. მის მერე სულ ესე იგი ჩვენ ვილაპარაკებთ პლაცენტაზე, ეხლა ვთქვათ ჭიპლარზე. კი ბატონო. რა არის ჭიპლარი? ესე ძალიან მნიშვნელოვანი ასეთივე იქ სურათებში გვაქვს ერთი სურათი, რომ ეს ჭიპლარი გახლავთ ნაყოფის და პლაცენტის ერთმანეთთან დამაკავშირებელი, მოდით ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დამაკავშირებელი ორგანო, რომელშიდაც ორი არტერიაა, ერთი ვენაა. თავიდან მასში არის ურახუსიც, საშარდე მილიც, რომელიც მერე ობლიტერაციას განიცდის. მაგრამ საინტერესო, აი კიდე უფრო საინტერესო, ღვიძლი აქ გვიწერია ჩვენ, რომ ღვიძლი განვითარებას იწყებს მეხუთე კვირიდან უკვე. იმიტომ რომ როგორც ერთ-ერთი მთავარი ორგანო. ნუ 8 კვირაზე თავდება ძირითადად ორგანოგენეზს ვამთავრებთ. რო წამოვიდა პლაცენტიდან და შემოვიდა ჭიპლარი იმ ადგილზე, სადაც ჭიპი აქვს წინა კედელზე, ეს ის ძარღვები შიგნით მასში მოცემული დაიყოფა და ვენა, ესე იგი არტერიული სისხლი, რასაც მოაქვს, მიდის ღვიძლის კარისკენ და ღვიძლის კართან იყოფა ორ ნაწილად. ერთი შედის ღვიძლში, მეორე სისხლის მიმოქცევის დიდ წრეში. რა, წამოსული სისხლი ნაწილი გაივლის ღვიძლის ბარიერს და მეორე ნაწილი არ გადის ღვიძლის ბარიერს. დიახ, ნაწილი გაივლის, ნაწილი არ გადის. ეხლა ერთ ძალიან საინტერესო ამბავს მოგიყვებით. პენსილვანიის უნივერსიტეტში შეისწავლეს ვირთაგვებზე. დიახ. აი ეს საკითხი და აკეთებდნენ რას? ექსპერიმენტში გადაკვანძეს ერთი ღვიძლში არ რომელიც შედის და მთელი სისხლი გაუშვეს სისხლის მიმოქცევის დიდ წრეში. ნაყოფი დაიღუპა. მეორე შემთხვევაში გადაკვანძეს მეორე, რომელიც სისხლის მიმოქცევის დიდ წრეში შედიოდა და მთელი სისხლი ღვიძლში გაუშვეს. მაშინაც დაიღუპა. ნაყოფი დაიღუპა. ეხლა ისმება კითხვა, ხო უნდა ამას ახსნა? ღვიძლი რას აკეთებს თავიდან? დეტოქსიკაციას აკეთებს, ესე იგი პლაცენტიდან თურმე შესაძლებელია მოტყუებოდეს მას ტოქსიური ნივთიერებები და მის დეტოქსიკაციას აკეთებს. კი, მაგრამ მთლიანად რო გააკეთა დეტოქსიკაცია, რატო დაიღუპა ნაყოფი? მიტო დაიღუპა, რომ თითოეული უჯრედის ფუნქციონირებისათვის, ვინაიდან იმუნური სისტემა ჯერ ჩამოყალიბებული არ არის, გარკვეული რაოდენობით სხვადასხვა ტოქსიური გამახასიათებელი ნივთიერებების არსებობა აუცილებელია მათი ნორმალური ფუნქციონირებისათვის. საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. და ის აქვს გათვალისწინებული ღმერთს და ყოფს ასე ორ ნაწილად და ზუსტად იმას გაატარებს დეტოქსიკაციას, რომელიც სჭირდება და რომელიც არა არა. სასწაულია. თან პროპორციულად ყოფს ისე როგორც საჭიროა. ძალიან საინტერესოა. ეხლა თვითონ რამდენს ცდილობს, რომ ეს ნაყოფი აი ასე განავითაროს, ჩამოგიყალიბოს და დედა რო ხარ და რო გინდა რომ შენი პირმშო დაიბადოს ჯანმრთელი, ხო? ამიტომ აქ მოცემული რაც არ გვაქვს მე და ქალბატონ თინათინს, ეს უნდა ყველა დედამ იცოდეს და აუცილებლად რომელ ტრიმესტრში როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა გააკეთოს, რა უნდა როგორ იკვებოს, ფიზიკური დატვირთვა აუცილებელი გახლავთ, ფიზიკური დატვირთვა, რომ ნორმალურად. ეხლა უკვე ახალგაზრდები რაღაცა ცდილობენ, რომ აი ასე ვთქვათ, ვარჯიში, ორსულობის დროს სწორად შეარჩიონ რაღაცა. ეხლა ჩვენ არ ვამუშავებთ მშობელთა სკოლები და ინფორმაციას აუცილებლად. აქ გვაქვს სკოლებთან დაკავშირებული ძალიან. მნიშვნელოვანია, დიახ. პლაცენტის ჰიპოპლაზიაზეც ხო არ გვატყობდით რამეს, დიახ. ეხლა რაც შეეხება პლაცენტის ჰიპოპლაზია, ქალბატონო ვერიკო, იმდენი რამით შეიძლება იყოს გამოწვეული ეს პლაცენტის ჰიპოპლაზია, რომ დეტალურად ეხლა მაგის განხილვა დროში ვერ ჩავეტევით, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, რომ პლაცენტარული ნაკლოვანებას როგორ განიცდის თვითონ ნაყოფი. პლაცენტის, ესე იგი, პლაცენტარული ნაკლოვანობა უშუალოდ ნაყოფის განვითარებაზე ღებულობს მონაწილეობას. აი წეღან რო ვახსენე მე, პლაცენტა ახალგაზრდა, პლაცენტა ხნიერი, პლაცენტა 37 კვირიდან არის უკვე მოხუცი პლაცენტა. დიახ. ანუ პლაცენტა უკვე მომზადებული. ეს არის დროული მშობიარობა. დროული მშობიარობა 40-მდე. ქვედა ზღვარი გვაქვს 37 კვირა უკვე. მე 40 კვირიდან უკვე უნდა დააწვინო სამშობიაროში, შესაძლებელია. თუ არ დაიბადა, დიახ. ხო, თუ არ დაიბადა, იცით თქვენ ამის შესახებ, აქაც მიწერია. დროული ადრეული გვაქვს 37 კვირიდან. 37 კვირიდან, ხო და აი ეხლა თვითონ ეს პლაცენტა აი ამ მთელი პერიოდის განმავლობაში, ეხლა თუ მოხუცი 37 კვირის არის, ესე იგი სულ ახალგაზრდა ყოფილა რა, სულ ასრულებს თავის ფუნქციას და მისი ძირითადი ფუნქცია მხოლოდ და მხოლოდ ეს გახლავთ, რომ ჟანგბადი მიაწოდოს, საყუათო ნივთიერებები მიაწოდოს და ის ერთი მისი შრე ატარებს ყველას, მეორე შრე აღარ ატარებს, იქეთ ნაყოფისკენ შერჩევით ატარებს სინციტიო და ციტოტროფობლასტი შერჩევით ატარებს. ეხლა რაც შეეხება თვითონ პლაცენტარული პლაცენტის ყველა პათოლოგია ნაყოფზე მოქმედებს და მოქმედებს იმამდე, რომ შესაძლებელია შეწყვეტილი მშობიარობებს ჰქონდეს ადგილი უფრო ხშირად. განსაკუთრებით თუ აშლილობა დაიწყო კიდე. დიახ, დიახ. საერთოდ. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია სანაყოფე სითხე, რომელშიც 9 თვეს ატარებს ბავშვი. აი ამ სანაყოფე სითხეზე რას გვეტყვით თქვენ, ძალიან ბევრი სიახლე გიწერიათ, ბევრი ნიუანსები, რაც ჩემთვის არ იყო ცნობილი და სიახლე იყო, სიმართლე გითხრათ. ნახეთ რა ხდება. ესე იგი ბუნება და ღმერთი თვითონ აწყობს, მოუწყო ნაყოფს თავისი განვითარებისთვის აბსოლუტურად იზოლირებული ყველაფრისაგან, დედისგან იზოლირებული, მამისგან იზოლირებული, გარე სამყაროსგან იზოლირებული სივრცე, სადაც მარტო პლაცენტის საშუალებით ხორციელდება მასთან კონტაქტის დამყარება, მიწოდება იმ მიკროელემენტების, რომელიც საჭიროა მისთვის და საყუათო ნივთიერებების, რომელიც მას ეძლევა. არანაკლები მნიშვნელოვანი გახლავთ ის გარემოება, რომ ნაყოფი უშუალოდ წყლის გარემოში ვითარდება. ეხლა მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ წყლის გარემოში ნაყოფის განვითარებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. რა უდიდესი მნიშვნელობა? ნაყოფი წყლის ყლაპვას უკვე იწყებს მე-9 კვირიდან. ესე იგი, ყლაპვის აქტი ვითარდება მას და წყლის გარემოში თვითონ ამ წყალს ყლაპავს. კი ბატონო, წყალს ყლაპავს, მერე რო არ ჩაყლაპოს, არ ვითარდება ისეთი ორგანოები, რომელსაც საჭმისმომავლებელი ტრაქტის ორგანოები ქვია. ზუსტად ამ წყლის ჩაყლაპვის გამო ხორციელდება მათი განვითარება, იმიტომ რომ ისინი თავის ფუნქციაში შედიან, მაშინაც კი, აი მეკონიუმი როდესაც ყალიბდება, თვითონ ნაწლავი თავის ფუნქციაში შედის, მაგრამ ამუშავებს თვითონ აი ამ წყლიდან შემოსულ პროდუქტებს ან და გამოსაყოფია ზუსტად რომ ლორწოვანი გარსის უჯრედი იქაც თუ ჩვეულებრივ 72 საათში იცვლება 72-75 საათში, იქაც იგივე მიდის. იქაც თუ 72 საათში არის უჯრედი უკვე მკვდარი, ის გამოსაძევებელია იქედან. აი ამას აკეთებს ზუსტად ის სანაყოფე წყალი. მაგის გარდა სანაყოფე წყალი რომ არ შევიდეს სასუნთქი სისტემის ორგანოებში, არ ვითარდება სასუნთქი სისტემის ისეთი ორგანო, რომელსაც ქვია ფილტვები. მე მინდა გითხრათ, რომ ფილტვები ყველაზე გვიან ვითარდება საერთოდ მეორე ტრიმესტრის დასასრულს. სტრუქტურულად იქნება ბრონქები ჩამოყალიბებულია, ტრახეა ჩამოყალიბებულია, ალვეოლების დონეზე. ფუნქციონირება, ასე ვთქვათ, ფილტვის იწყება ცოტა უფრო გვიან. ფუნქციონირება არ ქვია, მაგრამ სურფაქტანტის გამოყოფა 24 კვირიდან იწყება მხოლოდ უკვე და ამ სურფაქტანტი არ ჩამოყალიბდება, და არ იწყება მისი გამოყოფა, თუ მაშინ სანაყოფე წყალი არ შედის და არ გამოდის. კი ბატონო. ესე იგი ნახეთ, სანაყოფე წყალი არა მარტო გარედან მოიცავს ამას და არა მარტო კანის საშუალებით უკავშირდება და არა მარტო არამედ ყლაპვა მიდის. არამედ საჭმლის მომავლენებელ სისტემას, სასუნთქი სისტემის განვითარებაში ღებულობს მონაწილეობას და გარდა ამისა, მასში არის ყველა ის ნივთიერება, რომელიც პლაცენტის საშუალებით სისხლიდან მიეწოდება. და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მისი სუფთავეს ამ დროს? აი, აქ წერია, გვაქვს ჩვენ ცალკე ქალბატონი თინკოს, შემღვრევა რას ნიშნავს მისი, სანაყოფე წყლის სიმცირე რას ნიშნავს, სანაყოფე წყალი, როცა მოჭარბებული რაოდენობით არის, რას ნიშნავს. ეს ყველაფერი თირკმლის ფუნქციაზეა დამოკიდებული ერთიც და მეორეც, როდესაც მოჭარბებული რაოდენობით არის საკმაოდ საშიში გახლავთ, იმიტომ რომ წნევა მატულობს შირნით და შესაძლებელია ამ დროს ისე გაიზარდოს შირნის წნევა, რომ საშვილოსნოს მთლიანობაც კი იყოს დარღვეული და თირკმლის ფუნქციებზეა დამოკიდებული, თირკმელი იწყებს ფუნქციონირებას, უკვე ვითარდება მეექვსე, მერვე კვირიდან იწყებს თავის განვითარებას, მაგრამ მეთორმეტე კვირიდან მეთერთმეტე უკვე ფუნქციონირებს ისა. ფუნქციონირებს რას ნიშნავს? შარდის რა პირველადი შარდი გამოიყოფა იქვე უკვე და საშარდე გზებია და ჩადის შარდის ბუშტში და სხვათა შორის აღწერილია აქ როგორ ვითარდება შარდის ბუშტი, საშარდე გზები და ყველაფერი გვაქვს შიგნით მოცემული. სანაყოფე წყალს უდიდესი მნიშვნელობა აქვს აქედან გამომდინარე ნაყოფის ფიზიოლოგიური გარემო სადაც ის სხვა თვის განმავლობაში. ეს არის გარემო, სადაც არის მოძრაობა, ხო და სხვათა შორის სანაყოფე აქ შიგნით მოცემულია სანაყოფე წყლის სიმცირე რაოდენობას როგორ შეიგრძნობს დედა? ტკივილები აქვს ნაყოფის მოძრაობის დროს. ნაყოფი მოძრაობს, დედას აქვს ტკივილის შეგრძნება. ადრე ნაყოფი თუ ჩვეულებრივად მოძრაობს, დედას ტკივილის შეგრძნება კი არა აქვს, დარტყმებს ღებულობს დედა, მსუბუქ დარტყმებს კიდურისას. მაგრამ როცა ტკივილის შეგრძნებაა, წყალი მცირე რაოდენობით არის. ამას უნდა მიაქციონ ყურადღება პირველი და მეორე ტრიმესტრში ძირითადად, იმიტომ რომ თუ წყალი მცირე რაოდენობით არის, შესაძლებელია მესამე ტრიმესტრი არც დადგეს საერთოდ, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი ასე და ამიტომ სანაყოფე წყლების უდიდესი მნიშვნელობა არის. მერე საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება. ახლა მარტო ის რომ ვთქვათ, რომ ეს სანაყოფე წყალი ყოველ 3 საათში ერთხელ მთლიანად იცვლება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ჩასატარებელი, რომ რა წყალიც არის, ის აღარ იყოს და მის ნაცვლად ყოველ 3 საათში ახალი წყალი იდგეს შიგნით. ახლა დღის განმავლობაში რამდენი 3 საათია, იმდენჯერ არის გამოცვლილი ეს სანაყოფე წყალი. ეს არის უნიკალური, ესე იგი, ამბავი. ჩვენ ესე იგი, არ ვიცი, დრო იმდენი არ გვაქვს, თორე თითოეული ცალ-ცალკე ძალიან მნიშვნელოვანი ნერვული სისტემა როგორ ყალიბდება, სისხლის მიმოქცევის სისტემა როგორ ყალიბდება, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ჩემთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ბევრ რამეზე ველაპარაკეთ, თითქმის უკვე მივედით აი იმ პერიოდამდე, როდესაც იწყება მშობიარობა. მშობიარობა ერთი დიდი გასაჭირი რაც ჩვენ გვაქვს, ბატონო რამაზ, არის ის, რომ რაღაც უცნაურად იმატა არ დალოდება აი ბავშვის გადაწყვეტილება, რომ მან დაიბადა, ბავშვი როდესაც უკვე მზადაა, ის არის ინიციატორი, ასე ვთქვათ, მშობიარობის დაწყებას. კარნახობს დედას ერთგვარად აი ეს ბიოქიმიური სიმფონია იწყება დედა-შვილ შორის, სადაც ის უგზავნის ძალიან მნიშვნელოვან უჯრედულ ჰორმონს სომატოსტატინს და ამის შემდეგ ირთვება ესეთი უნივერსალური მექანიზმი მშობიარობის. კი ბატონო. დიახ. აი მოდი ახლა მშობიარობის მექანიზმებზე ველაპარაკოთ. და ძალიან მტკივა გული ერთ რამეზე თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ყველაფერი დედამ უნდა იცოდესო და დედამ უნდა დაიცვას თავისი შვილის ინტერესები თავისი უკვე სწორი ინფორმირებულობით, იმიტომ რომ აუცილებელია დაელოდოს შვილის გადაწყვეტილებას და არ გადაწყვიტოს, რომ გააჩინოს შვილი ან რომელიმე რელიგიურ დღესასწაულზე, ან მეუღლის დაბადების დღეზე, ან დედამთილის და ასე შემდეგ. ეს ხდება ხოლმე. და დაჩქარებაზე ლაპარაკობ, მშობიარობის დაჩქარებ დედა იღებს გადაწყვეტილებას, რომ მოდი დავგეგმოთ, ვთქვათ, აღძვრა, ან საკეისრო კვეთა, უფრო ხშირად ეხლა საკეისრო კვეთას იკეთებენ და ეს არის ძალიან ცუდი მაჩვენებელი ჩვენთვის. და თქვენ როგორც ყველაზე უკეთ მცოდნე ანატომიის, რა უნივერსალურ და როგორი აგებულების ორგანოს აზიანებენ, აი ვთქვათ, საკეისრო კვეთის დროს. და რა პრობლემებს ქმნიან შემდგომი ორსულობისათვის, საერთოდ რეპროდუქციული ფუნქციის განხორციელებისათვის. ამას სამწუხაროდ ქალები ვერ გრძნობენ და ისეთ ხელაღებით მიდიან პირველ მშობიარობის დროსაც კი აბსოლუტურად უმიზეზოდ. აი რომსონის პირველ ჯგუფში როცა ერთნაყოფენი ორსულობა, პირველი მშობიარობა, ჯანმრთელია ქალი, დროულია ნაყოფი, ტყუპი არ არის, აი ასეთ დროსაც კი იკეთებენ ძალიან ხშირ შემთხვევაში საკეისრო კვეთებს. აი ვილაპარაკოთ რა მნიშვნელობა აქვს, რომ დაველოდოთ აი სწორედ აი ნაყოფის გადაწყვეტილებას და მზაობას მისი დაბადებისა. ქალბატონო ვერიკო, მე ახლა მაგ საკითხს თქვენ პროფესიონალი ბრძანდებით, მაგრამ მაგ საკითხს მე როგორ მივუდგებოდი, იცით, მაგ საკითხის გადაწყვეტას. ნაყოფი კარნახობს დედას, როდის წამოვიდეს, ეს კიდე გადასაწყვეტია, ნაყოფი კარნახობს თუ დედის ორგანიზმი ქმნის სიტუაციას. ნაყოფი უნდა იყოს მზად არსებობისთვის. ნაყოფი რა თქმა უნდა მზად უნდა იყოს, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც სიცოცხლის გადარჩენისთვის მიდის ნაადრევი მშობიარობა. ეს უკვე ცალკე სხვა ამბავია. მე მგონი რომ კლასიკურ ფიზიოლოგიაზე ვსაუბრობ ეხლა მე. მე მგონი კლასიკურ ფიზიოლოგიაზე, თორე ის როცა ჩვენ ეხლა რაც მოვყევით, თუ დედა თავის ჯანმრთელობას არ უფრთხილდება, თქვენ ბრძანეთ არაჩვეულებრივად, რომ პლაცენტა გამავალია ძალიან ბევრი ვირუსებისთვის. რა ვირუსები, რა თქმა უნდა. და აი ამ შემთხვევაში თუ ხდება ინფიცირება იმ გარემოს, სადაც ბავშვი იმყოფება, აქ უკვე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ხშირად დატოვოს ბავშვმა, ესე იგი დროზე ადრე ის ტერიტორია, სადაც მისთვის უკვე ყოველი მომდევნო დღე ხიფათის შემცველია და სიკეთე არ მოაქვს. აი ასეთ შემთხვევაში, რასაკვირველია, ხდება ხოლმე ნაადრევი მშობიარობა და ეს პროცენტიც მსოფლიოში არსებობს რაღაც გარკვეული სტანდარტი. მერყეობს 8-დან 18%-ამდე, გააჩნია ქვეყანას, როგორ უვლის ანტენატალური მეთვალყურეობის დროს ამ გართულებებს, რაც ამ დროს მოდის ხოლმე. ვერ გეტყვით, რომ კარგია, რომ 8% გვაქვს ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში, ესე მერყეობს საქართველოში, იმიტომ რომ თუ ძლიერი ანტენატალური მეთვალყურეობის, ასე ვთქვათ, სისტემა გაქვს, ასეთ შემთხვევაში შეუძლია, რომ ეს პროცენტი აიწიოს კიდეც. ანუ მტვრადშობადობით კი არ თავდება, არამედ ნაადრევი მშობიარობით. თუ კარგად ეს გადარჩენის მეორე მომენტი, რომელიც აი ეგ არის, რომ არ ჩენ, მკვდრად კი არ იბადება, არამედ გადარჩება, რა ცოტა ადრე დაიბადა და ამიტომ იზრდება. გინეკოლოგებს ყველაზე კარგი საცნობარო საშუალება გაქვთ, რომ საშვილოსნოს ყელი ნახოთ, მაგარია თუ რბილია. როდესაც ის დაიწყებს დარბილებას და უკვე მზად არის ის იმისთვის, რომ მან ნაყოფი გაატაროს, აი მაშინ იმ დღეებში ან მეორე დღეს, ან იმ დღეს დაიწყება აუცილებლად ტანის. ბევრი ნიშანია, ვთქვათ, იგივე. აი ეს ყველაფერი დანარჩენი მე კლინიკაში არ ვიჭრები მორფოლოგიას. მოდი ეხლა მორფოლოგიურად ვთქვათ, რომ როგორ რო არ იყოს ის დაიწყებდა კლინიკაში. ცუდია რომ თინიკო ვერ მოვიდა, იმიტომ რომ მორფოლოგიურად მე ასეთი რამ მინდა თქვენ გითხრათ, რომ თვითონ მშობიარობის წინ დღეს 24 საათით ადრე ზუსტად, 24-დან 28 საათით ადრე თვითონ ნაყოფი ემზადება და დედაც ამზადებს ნაყოფს დასაბადებლად. და რითი როგორ ემზადება და როგორ ამზადებს? უპირველეს ყოვლისა ტვინის ქერქი იძლევა ბრძანებებს, ნაყოფის ტვინის ქერქზეა ლაპარაკი. ნაყოფის ტვინის ქერქი იძლევა ბრძანებებს, რომ ნაყოფი მთლიანად მოემზადოს იმ ხვრელში გასასვლელად, რომლის დიამეტრი გაცილებით მცირეა, ვიდრე მისი თუ გინდათ თავის გარშემოწერილობა. მაგრამ უნიკალური ამბავი ხდება ბატონო რამაზ, აი ზუსტად ქართველი მეცნიერების მიერაა დადგენილი ბატონი ვალიკო კინტრაია და მე არ შემიძლია არ ვახსენო არაჩვეულებრივი ადამიანი. აი მე ვგიჟდებოდი იმ ადამიანზე, ირაკლი მამამთავრიშვილი, პროფესორი მამამთავრიშვილი და დავით მიქელაძე, ცოცხალი გახლავთ, არაჩვეულებრივი ადამიანია და ღმერთმა დიდხანს ამყოფოს, აი ეს უნივერსალური სამი ძალიან დიდი მეცნიერი ქართველი სწორედ სწავლობდა აი ამ პროცესს, ეხლა რაც თქვენ ბრძანებთ, როგორ ემზადება ნაყოფი, აი უნივერსალური მექანიზმია, სწორედ მაქედან ვიცი ეს მე რომ სომატოსტატინი. ანუ პეპტიდოგრამა კეთდება. წიგნიც ქონდა, ბროშურა გამოშვებული ამასთან დაკავშირებით. ორგან ქონდა იაპონიაში და როგორც მე ვიცი ევროპის რომელიღაც ქვეყანაში კონგრესი მითხრეს, რომ აი ფანჯრებზეც კი ხალხი იყო, როდესაც ისმენდნენ ამ უნივერსალურ ინფორმაციას აი ამ პროცესის შესახებო და სწორედ აი მაგათმა დაადგინეს, რომ უნივერსალურ მე რომ მოვისმინე პირველად გავგოგნდი, რომ როგორ შეიძლება ეს საავტორო უფლებით არ იყოს დადასტურებული, ეს ქართულმა მეცნიერებმა გააკეთეს ეს ესეთი დეტალური აღწერა. მერე ბევრგან დადასტურდა ეს, მაგრამ ეს პირველი მიგნება იყო მაგათი და ამავდროულად ნუ ეს საკუთრებაა ინტელექტუალური ჩვენი ეხლა ამ შემთხვევაში ეს. უნივერსალური რამაა, აი როგორც თქვენი ბევრი მიგნება და თქვენი დისერტაციებიც არის ჩვეულებრივია, მინდა გითხრათ, აი სწორედ ბავშვი ამით დედას ესე იგი ელაპარაკება, რომ ის მზად არის რომ დაიბადოს და წარმოვიდგინეთ ნაყოფის თავის ტვინის პეპტიდეგრამა მომიტანეს აქ გადაცემაში ერთ გადაცემაში აი პირდაპირ მე დათო ახლა აკადემიკოს დავით მიქელაძესთან მისაუბრია ამასთან დაკავშირებით. საოცრება თვითონაც შოკშია მე ბატონი დავით მეუბნება ხოლმე რომ რას არ ვუყურებ პროცესებს რომელიც მიდის მაშინ ორგანიზმში, მაგრამ ის რაც აი ამ დედაშვილს შორის ხდება ჩემთვის იყო საოცრებაო მითხრა, იმიტომ რომ ესე იგი აი ენდორფინების გამოყოფაც კი დედას ეხმარება. ხო, ბევრი ენკეფალინები, უამრავი რა გამოიყოფა, აუტკივარებს დედას. თვითონ პლაცენტა ოქსიტოცინს უგზავნის პლაცენტას ლოკალურად. თვითონ პლაცენტაც გაძლიერებულად იწყებს ამ დროს მუშაობას და მის გამოყოფას. მაგრამ მთავარი რა გახლავთ, იცით? თვითონ ნაყოფის ტვინში რო გაიცემა ბრძანება აი ამ მომზადებასთან დაკავშირებით. მაშინაც გადაისრულება მთელი ენდორფინები, რაც კი გამომუშავდება იქა თვითონ ნაყოფში. ამის გარდა უნიკალურად ხორციელდება ყველა განივზოლიანი კუნთის ერთდროული მოდუნება. განივზოლიანი კუნთები გაღიზიანებაზე არ პასუხობენ. თქვენ ახლა მიგიღიათ მშობიარობა და გინახავთ ბავშვი რო იბადება, ის ჩვარივით არის რა, მისი არც კუნთი იწევს წინააღმდეგობას, არც არაფერი. თავიდან გონია რომ რაღაც უსიცოცხლო ხო არ დაიბადაო. გონია უსიცოცხლოა ესა, მაგრამ ეს იმიტომ არის რომ წინასწარ მოამზადა ესა რომ დაეტოვებია ეს ხვრელი და გამოსულიყო გარეთ. რელაქსაცია მოხდა სპეციალური. რელაქსაცია, რა თქმა უნდა მოხდა აი ამის საშუალებით. დიახ. ქალბატონო ვერიკო, რა გითხრათ, იცით, ყველაზე დიდი სტრესი ხო დაბადების სტრესია. რასაკვირველია. ამბობენ რომ ერთ-ერთი კიდე ყველაზე დიდი სტრესი იმ სამყაროში გადასვლის სტრესი არისო, როდესაც თითოეული ჩვენთაგანი როცა დადგება იმის დრო, რომ უნდა წავიდეთ, მივდივართ. ხო, საჩვენს. ხო, ეს ძალიან უცნაურია, ხო, ყველასთან სხვადასხვანაირია. კლინიკური სიკვდილიდან გამოსულ პიროვნებებს რო ეკითხებოდნენ, სად იყავი და არ უნდოდა არ დაბრუნება. იქ ისეთი კარგი იყო, ისე კარგად ვგრძნობდი თავს. ყველა წერს რომ ძალიან კარგად იყო. ამიტომ არ უნდა გვეშინოდეს სიკვდილი. ალბათ მართლა კარგია და იქედან დაბრუნებული მიტო არიან. მით უმეტეს ეხლა გარემოში მე მგონი ჯობია ყველა გავიქცეთ. რაში ყოფილა თურმე საქმე, იცით? აი მაქსიმალური მობილიზაცია ხდება მაშინაც, ყველა ენდორფინების აბსოლუტურად მოხუცის ორგანიზმში რო არ წარმოქმნილა საერთოდ მთელი 5-10 წლის განმავლობაში, აი მაშინ გადმოისროლება სიამოვნების ჰორმონია. რაოდენობით, დიახ, სიამოვნების ჰორმონი, ნარკოტიული ნივთიერებები გამომუშავდება, ვიცით ყველა მესა. ეიფორიულ მდგომარეობა დგება. ნირვანაში გადადის ნებისმიერი ავადმყოფი, აღარც არაფერი არ ტკივა და საშიში არ არის სიკვდილიო. რომ კითხეს პიროვნებას და რატო და ის რომ მოდი შენ აღარ ახარო და შენ მიტო აღარ ახარო, ეს ნირვანის ქვეშ ვიყოფებით ეიფორიულ მდგომარეობაში. ანალოგიური მდგომარეობა ნაყოფი ვერ ამბობს, თორე აი ასეთ მდგომარეობაში ევლინება ის ამ სამყაროს. იბადება, კი, შეუძლებელი იქნებოდა ამ გზის გავლა. ამაში აღვწერეთ ეს. დიახ, აი ამ გზის გავლა, იმიტომ რომ ამ ყველაზე მოკლე, მაგრამ ყველაზე მტკივნეული ცხოვრებაში არის ეს გზა. რაც შეეხება ქალბატონო ვერიკო საკეისრო კვეთების გაკეთებას, იმიტომ რომ დაბადების დღე დაემთხვას და ეს მოხდეს და ეს მოხდეს, მე მინდა თითოეულს მივმართო და უთხრა ყველა ახალგაზრდას, რომ არ შეიძლება ამ პროცესის ფორსირება, არ შეიძლება იმ გზის შეცვლა, რა გზაც თქვენმა ნაყოფმა უნდა გაიაროს, რომ ის იყოს ჯანმრთელი, დაცული. არ შეიძლება საკეისროს გაკეთება მხოლოდ იმიტომ, რომ იცით რა ტკივილს ვერ ვიტან და მინდა რომ საკეისრო გავიკეთო. იმ საკეისრო კვეთის შემდეგ შეიძლება აღარც დაურსულდეს შემდგომში არასდროს და თქვენ იცით რამდენი გინახავთ თქვენ ასეთი, რომ საკეისრო კვეთის შემდეგ აღარ დაუსრულდა. ან და თუ გნებავთ პირველი აბორტის გაკეთების შემდეგაც ისევე, როდესაც ლორწოვანი გარსი შეიძლება ისე დაზიანდეს, რომ მისი რესტავრაცია და ეს მომავალში ისეთი კვანძები, ნუ თქვენ არაჩვეულებრივად ბრძანეთ ბატონო რამაზ, რომ განივზოლიანი კუნთი, რომელიც გაღიზიანებას არ ექვემდებარება. არ პასუხობს. და კუნთი, რომელიც გაღიზიანებას არ ექვემდებარება, შენ. და რომელიც ისეა აგებული, რომ საკმარისია იქ დაიწყოს ერთი უჯრედის უკვე აქ ჰორმონალური გაღიზიანება და კუმშვა, როგორც ტალღა ესე მოედება ამ სამშრიან უცნაური აგებულების და შენ გინდა რომ მოუმზადებელი გამოიყვანო და მე რას ვიჯდე, აი ეს ამ მთლიანობას რო არ ვღევ. გრძნობს, აი რა ანატომიურ როგორ სტრუქტურას არ ღევ, რომ მსხლისოდენა ორგანო უნდა გადაიქცეს, წარმოიდგინეთ. აბა რა. ჭიპის სიმაღლეზე უნდა დადგეს, რომ 3.5 კილო ბავშვი განთავსდეს შიგნით უხიფათოს. წყალი დაამატე მაგას. წარმო მაგას რასაკვირველია და აი ამ უნიკალურ ორგანოს აზიანებ 20-21 წლის გოგონა მაშინ როცა შენ არ გსჭირდება ეს გადაუდებელი საკირის რო კვეთა, ეს არ არის კომფორტი. ეს არის ერთგვარი ეხლა ბოდიშს ვიხდი მაყურებლის წინაშე, მაგრამ ინვალიდობა. შენ მთლიან უნიკალურ ჯანმრთელ ორგანოს სამუდამოდ აზიანებ და ხდი უკვე არასრულფასოვანს, ისეთი როგორიც არ უნდა იყოს. ეს ძალიან ცუდია. ჩვენი ძალიან დიდი პრობლემაა და ამაზე იმიტომ ვამახვილებ ხოლმე ბატონ რამაზან ყურადღებას და მერე კიდე ყოველთვის ვამბობ, ვთქვათ, ბევრი მხარე აქვს ამ საკირის როკვეთას. ერთი არის, რომ ქალი ტკივილის გამო იღებს ამ გადაწყვეტილებას. მეორე მხარეს დგას სამწუხაროდ ჩემი უპასუხისმგებლო კოლეგები, რომლებსაც ბოლომდე არ ეუბნებიან ყველაფერს, ასე ჩვენ ხა ვსაუბრობთ და ვაგებინებთ ჩვენს და მაყურებელს. არასოდეს არ უყვებიან იმ ამბავს, რომ რა ზიანს აყენებს ქალის ორგანიზმს და რა მექანიზმებზე ვამბობთ უარს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ, რომ მთელი ჰორმონალური სტატუსი იწყებს ამოქმედებას და ვემზადებით და თქვენ ბრძანეთ იდეალურად გასავალი გზების მომზადება, თვითონ ბავშვის რელაქსაცია და ამავდროულად ყველაზე უმნიშვნელოვანესია ის, რომ თუ დავაკვირდებით სტატისტიკურად, საკეისრო კვეთის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ მშობიარობა მთავრდება საკეისრო კვეთით საოპერაციოში, სტერილურ გარემოში, გასტერილებული ხელთათმანით და ყველა წესის დაცვით, გაცილებით მეტი გართულებები ინფექციური პათოლოგიების, გაცილებით მეტი პათოლოგიები, ვთქვათ, დედათა სიკვდილობის შემთხვევების, დედათა ავადობის, რეანიმაციაში მოხვედრის მეტია საკეისრო კვეთის შემდეგ და ბაგაშიც რო იმშობიაროს ქალმა ფიზიოლოგიურად, იქ შეიძლება არც განვითარდეს ინფექციური დაავადება. სად ქართველები? სახლში და რატო ამას რატო ვამახვილებ ყურადღებას? იმიტომ რომ უნივერსალური იმ ორსულობის, ესე იგი და განსაკუთრებით მშობიარობის იმუნოლოგიური მექანიზმი ირთვება მხოლოდ ფიზიოლოგიური მშობიარობის დროს სწორად მართული აი ამ დედაშვილის ჰორმონების მიერ, როცა მაკროფაგები იწყებენ ისეთ აქტივობას, რომ რეალურად ინფიცირებული ქალის ორგანიზმში გენერალიზებული ინფექცია არ მიდის, მიუხედავად რომ შიშვდება მთლიანი სისარღვევანი გარსი. აი ეს მაკროფაგების დაცვის გამო. ეს მექანიზმი არ ირთვება საკეისროს დროს, ამიტომაა რომ ვერ შველი სტერილური გარემო საკმარისია დედის ორგანიზმში იყოს ინფექციური აგენტი. აი ამაზე ძალიან ბევრი უნდა ველაპარაკოთ, როგორც კოლეგებთან, ჰოსპიტალურ მენეჯერებთან, იმიტომ რომ შესაძლებელია ცოტაოდენი მეტი გადაიხადოს ქალმა საკეისრო კვეთაში, მაგრამ გართულებული საკეისრო კვეთა ორჯერ მეტ ზარალს აყენებს ფინანსურს. ზარალს საერთოდ საზოგადოებას აყენებს, ზარალს გამრავლების საკითხთან დაკავშირებით. რასაკვირველია, ქვეყნის დემოგრაფიული სიტუაცია რთული გვაქვს. განვითარებულ ქვეყნებში ზოგიერთ დანია, ნორვეგია, შვეცია საკეისრო კვეთის შემდეგ სპეციალურად წინასწარ აღებული საშონდა ნაცხს უსვებენ ახალ შობილს, წაუსვამენ ტანზე, სხვადასხვა ადგილზე, რომ გამრავლდეს ის მიკროფლორა, რომელიც მანდ უნდა დედის გულზე ვაწვენთ მშობიარობის დროს, ამიტომ ჯარისკაცებით, დიახ. ეხლა მერე შემოიღეს მამის, არ მამა არაფერ შუაში არ არის. დედამ უნდა დაიწვინოს. საკეისრო კვეთის დროს აკეთებენ ამას, იმიტომ რომ დედა ვერ იწვენს, აი ეგ არის. რა თქმა უნდა, დედიდან უნდა მიიღოს ის მიკროფლორა. დიახ. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. სტრესის მოხსნისთვის ბატონო რამაზ ნაცნობი გულის ცემა, დედის გულზე დაწოლილი ბავშვი, დიახ. დიახ, ძუძუს კვების შემთხვევაში ეს ხომ მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმ მიკრობების მიღება, რომელსაც ღებულობს ძუძუს არეალიდან, არეულადან თვითონ ნაყოფი. მიკრობი ის არის მთავარი, რომ იმუნური სისტემა განვითარდეს და ნაყოფმა დაიწყოს ამ სამყაროში, საერთოდ უცხო სამყაროში ცხოვრება ჩვეულებრივად. ნაყოფმა კი არა, ახალშობილმა. ახალშობილმა უკვე, დიახ. გენიალური ამბავია. ეს არის ამოუწურავი თემა. ეს წიგნი კიდე რაც ეს ერთი ნაბიჯია გადადგმული. აი, მინდა აი, სხვა შორის ძალიან დიდი ინფორმაცია, რომელიც ძალიან გულით მინდოდა, მაგრამ იმდენია ხო ამ ერთ წიგნს ჩვენ ვერ მოვასწრებთ. ინფორმაცია არის საჭირო, ვერიკო, საჭირო და ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ თქვენ და ქალბატონ თინათის, იმიტომ რომ. უნიკალური საშუალება, უახლესი, არაჩვეულებრივი ინფორმაცია გქონდეთ ქართველ სტუდენტებს მშობლიურ ენაზე ხელმისაწვდომად. კიდევ ვიმეორებ, აი ხა ჩვენ ბარიერი აღარ აქვთ ენების, მაგრამ შენ მშობლიურ ენაზე შენ შეგიძლია დააჯდე მშვიდად წაიკითხო, გაანალიზო, მიხვდე ბევრ რაღაცებს, ეს არის დიდი ფუფუნება დღევანდელ სიტუაციაში და მე ამისათვის კიდევ ერთხელ თქვენ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემს მოწვევისათვის. გასცანებთ. ჩემ მაყურებელს კი უნდა ვუთხრა, რომ წიგნი სამედიცინო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაშიც არის, გაყიდვაშიც არის, მაღაზიაში ჩვენთან სტუდენტები ხელმისაწვდომი. ეხლა ბიბლუსის ქსელშიდაც იქნება. უბრალოდ მინდა ამითი რომ დავეხმაროთ მომავალ, რა ვიცი, ერთი ნაბიჯი გვინდოდა გადაგვედგა აი ჩვენი დემოგრაფიული სიტუაციის გზაზე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენც ბევრს ვმუშაობთ, რომ ინფორმირებული და ჩართულობა დედის და დედის ოჯახის წევრების იქნება ეს უმნიშვნელოვანესი დედის, მამის ოჯახის წევრების და მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას დიდი მადლობა, რომ ხედავ რომ მონაწილეობა მიუღია. ხო, აბა რა მაგათ. და ამიტომ ესე იგი მათ ძალიან დიდი მადლობა. მე კი დაგემშვიდობებით თქვენ და მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ კიდე შევხვდებით ამ სტუდიაში. ძალიან საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ და მინდა დავემშვიდობო ჩვენს ტელემაყურებელს. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო, ძალიან სათუთ და სენსიტიურ თემაზე ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ამას გაითვალისწინებთ, გამოიყენებთ და მე მგონი საქართველოს უნდა ჭირდება აუცილებლად ბევრი ჯანმრთელი ახალშობილი. გამრავლებას, ბედნიერებას და უდიდეს სიხარულს გისურვებთ. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე ტელეკომპანია პულსის ეთერში. ნახვამდის.